საღამო მშვიდობის, მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ. ეს არდი დარდოა და დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად. სურს წარმოგიდგინოთ ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმრები, ჯგუფი ქორალი გესტუმრა. დღეს მე ძალიან მიხარია მათი სტუმრობა ჩვენს ტალღაზე. გიორგი მაღლაფერიძე, პირველი ხმა კაკო კიკვაძე და ბანი რამას ტყეშელაშვილი. მივესალმები ჩვენ სტუმრებს, საღამო მშვიდობის ბიჭებო და მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის, რომ გვესტუმრეთ და თან გვესტუმრეთ ახალი სიმღერით, ხომ? მოგესალმებით. ცოტა ახლოს ვისაუბრეთ მიკროფონთან. თქვენთან ყოველთვის შეხვედრით, თქვენთან და თქვენს მსმენელთან მივესალმებით ყველას. მეც ასევე ძალიან მიხარია თქვენი სტუმრობა. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ პირველად ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები, აი ამ 17 წლის განმავლობაში, ანუ ჩემს გადაცემაზე მაქვს საუბარი. წინა კვირასაც იყო დაგეგმილი ცენი შეხვედრა, როცა ცირაბზიშვილი გვესტუმრა და აი სამწუხაროდ გადმოიწია ჩვენმა შეხვედრამ ჩვენს უდარდელ ტალღაზე, თუმცა კარგია ის, რომ დღეს გვესტუმრეთ. როგორც უკვე გადაცემის საწყის აღნიშნეთ, იქნება ახალი სიმღერის პრემიერა და ასევე იქნება ცოცხალი შესრულება. ბარათ ყველას ძალიან მიყვარს მე და ამშვენებს ჩემს გადაცემას ხოლმე. ეხლა მითხარით, როგორ ხართ, როგორ განწყობაზე იმყოფებით? კოვიდს გადაურჩით და იდეალურად სამივე. შეძლების დაგვარათ ვართ, აი ვცდილობთ რომ ვიყოთ კარგ განწყობაზე, რაც შეგვიძლია მუშაობთ, ვაკეთებთ, რაც ის შესაძლებლობაც გვაქვს. Ну, როგორც ყოველას ხელოვნების სფეროს ჩვენც ძალიან უკან დაგხია ამ კოვიდის და პანდემიის სიტუაციამ, ხო? და შეძლებს დაგვარათ მუშაობთ. ანუ მიუხედავად კოვიდისა, მაინც ქორალი მუშაობს. ხო, ახერხებ რაღაცნაირად, აი კეთილი ადამიანების დახმარებით, ვერჩი დგომით, რომ ხო, ანუ თქვენ ყავთ პროდიუსერი, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც გეგმავს თქვენს პროდიუსერ პროგრამას. პროდიუსერი არა ყავს. პროდიუსერი არა ყავს, მაგრამ აი ეს სიმღერა, რომელიც დღეს უნდა დაპრემიერდეს, გაკეთებული არის კონცერტისთვის, რომელიც კონცერტსაც ქვია ქართული ზღაპარი, ესე დავარქვით. იანვარ-თებერვალში მუშაობდი ჩვენ სტუდიაში ამ პროექტზე. და აი ეს პროექტი მთლიანად ამ პროექტის გაკეთებაში, დაწყებული სტუდიიდან, შემდეგ მოცეკვავეებთან ერთად, ყველა ჩაწერით და შემდეგ გასტროლზე და კონცერტების გაკეთებაზე საზღვარგარეთ. იზრუნა ჩვენმა მეგობარმა, ოჯახის წევრმა იგივე, გიგა ტატანაშვილი. ანუ გასვლითი კონცერტები იყო მანამდე და იგეგმებოდა კიდეც, რომ არა ეს კოვიდი. ეხლაც აი საზღვრები გაიხსნებაო მალე, როგორც გაიხსნება ჩვენც მაგას ველოდებით, რომ გასტროლები გავაკეთოთ მზათა ეს პროექტი და ეს დააფინანსა მთლიანად ამ ჩვენმა მეგობარმა. კეთილი ადამიანი. ვინც აი მთლიანად უანგაროთ უზრუნველყოფს მართლა, რომ ჩვენ ვიყოთ მოწოდებული გაკეთებისკენ, აი რო ვაკეთოთ. კი, აი მართლა საოცარი ხმები ჯგუფ ქორალში. მადლობა. მოდი დავიწყოთ აი ყველაფერი თავიდან, მოუყვეცავით. ეხა აღნიშნე კიდეც, რომ პირველად ხართ ჩემი გადაცემის სტუმრები და სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ ჩემთან არ ყოფილ ხართ სტუმრად, ყოველთვის აღნიშნავდი და ეთერშიც არ შევიკავებ თავს ის, რომ აი ამ 17 წლის განმავლობაში ის ტიხარი, რომელიც ჩვენს ტალღაზე ჟღერს, ანუ არ დაიდარდოს ეთერში და რომელსაც ეს წავიმღერებ თაოცილებად, არის ყველაზე განსხვავებული, ყველაზე ორიგინალური. და აი ამ ტიხარზე ხო, საკმაოდ ძველი, კი, დღეს დავადგენ 2006 წელს არის, ხო, ეს ტიხარი ჩაწერილი და მოდი სად ჩაიწერა, აბა გითხარით, მე არც ვიცოდი, რომ ზაზასთან ჩაიწერა. ეს ტიხარი ჩაიწერა ზაზასთან 2006 წელს, ჩვენ როდესაც ჩამოვედით 2006 წელს, აი 2005 წელს ჩამოვედით უკვე. შემდეგ მოიძებნა ეს სიტუაცია, რომ ჩაწ სტუდიაში მუშაობდით და ზაზას მაშინ სახში ქონდა ხო სტუდია, და უკვე 2006 წელს გამზადდა ეს ყველაფერი, საალბომეც, სარადიო სიმღერები უკვე, და როდესაც უკვე რადიოსთან უკვე მოვედით, დავიწყე თანამშრომლობა და კარგად წავიდა ყველაფერი, დავმეგობრდით, უკვე გაჩნდა ეს იდეა, რომ მოდი გავაკეთოთ ტიხარი შემოგთავაზეთ და მოვიფიქრეთ, ჩავწერი და ზაზასთან, ზაზა გოჩიტაშვილთან ჩაიწერე ეს ტიხარი. ესეკი რომელიც ყველაზე ძალიან მომწონს იმ ტიხრებს შორის, ანუ ძალიან განსხვავებული. ალბათ ისევ და ისევ ვიპყრობს ყურადღებას თქვენი ხმებიდან გამომდინარე. ხო, ესეკი სულ რაღაც 2 წელიც იყო, ესეკი 2004-ში გაიხსნა ჩვენი რადიო და სადღაც 2 წელიწადში ჩაიწერა და შემატა ეს ტიხარი.
მაშინ და რადიოც. ხო, პატარა იყო ჩვენი რადიო, გაიზარდეთ თქვენ. სულ ორჩები ვიყავ. გავიზარდეთ ჩვენს. ხო, და გავიდა უკვე რამდენი 15 წელი, ანუ. კი, კი და ის 17 წელი არის ჩვენი ტალღა უკვე. კი და ძალიან იმ დღიდან მოყოლებული, აი ძალიან თბილად ხდება თქვენი რადიო და თქვენი მსმენელი და დიდი მადლობა ამისთვის. და ამ ხარდაჭერისთვის თქვენ და თქვენს მენელს. აა, კარგი, ახლა მითხარით თქვენი შემადგენლობა იყო ცოტა ხუთი იყავით, ხო? სხვა რაოდენობა. თავიდან აი 2005 წელი, 5 წლიდან. და ვინ შეკრიბათ, მოდი ასე ვთქვათ, თუ გვახსოვს რიგით პირველი სიმღერა და პირველი სიმღერა ჩვენ 2002 წელს პირველი სიმღერა როდესაც ქუთაისში მოღვაწეობდით და იქ ერთება ასამი აჭერი მუსიკოსები რა ხო მე ხტები რაღაცა ინეულა უკვე წლებთან ერთად რა კი და იქ იყო ანსამბლი ადილა ხელმძღვანელი იყო მაიზერ გაზდელიანი მაშინ და იქ შეიქმნა დაიბადა ორი სიმღერის იდეა 99 წელს შეიქმნა ეს სიმღერა მე გავაკეთე ვედრება და იმერულიოდა და მე როგორც ვიცი უნიჭიერეს ცირაბზიშულთან მოხდა კი და ცირაბზი მაგას ვამბობდი ახლა უნდა მეთქვა 2002 წელს კი ვეცილები ხოლმე ყოველას სიყვარულში ცირასთან მიმართებაში და ცირამ ჩაწერა ცირასთან გურამი ჩვენი გურამი ლომინაძე მე პროსტორად პირველი ის და შემდეგ მან მოგვიწვია რომ მოდი გავაკეთო ჯგუფი ქორალი და მანამდე სანამ ქორალი შეიქმნებოდა მანამდე ჩაიწერა ცირასთან ეს ადილაში მოღვაწეობის დროს და პირველი სიმღერა იყო ვედრება და იმერული ოდა და სწორედ ეს სიმღერების დაპრემიერა შემდეგ უკვე ჩვენ ქალაქში კი რადიოში კი და ძალიან დიდი მოწონება იყო მაშინ და დღემდე სამშობლო როდესაც გავიდა ჩვენი სიმღერა რადიოში ორი კვირა იყო პირველ ადგილას და მაშინ რადიო არ დაიდარდოს დიდი მხარდაჭერით და დიდი უპირატესობით. უყვარს არ დაიდარდოს ნიჭიერი ხალხი. აი მაშინ მოხდა, რომ ჩვენ მოგვანიჭეს ჯილდო ფორტუნა 2017. ეგეთი ის იყო ჯილდო იყო მაშინ და მაქსიმღერით დავჯილდოვდით ჩვენ პირველი ჯილდო იყო 2007 წელს. და დღეს ქორალი უკვე სამი წევრისგან შედგება, ხო? ეს შემდეგ იყო ცვლილება, იყო ცოცხალ ბენზე გადართვა, მაგრამ ცოცხალი ბენდის შენახვა ცოტა რთული იყო. კი, დღესაც. მერე ისე 4 მე ჩვენ და გურამი ერთად მერე რამაზი დახუნდარიძე იყო მეტეხის ერთ-ერთი სოლისტი ჩვენთან რაღაც პერიოდი ვიყავით ხუთნი შოთა ლეგაშვილი იყო დავით ნემსვერიძე იყო ერთი პერიოდი კი და აი ცვლილებას როგორც ასეთი გადიოდა შეკრების და ისე მაგრამ თავარი ჩვენი თავარი მისწრაფება და მიზანი ის არის რომ მნიშვნელობა არა აქვს როგორ იქნება მაგრამ ქორალმა ეხლა რუს სამალოდ ხომ არაპირებთ კიდევ წევრის დამატება თუ ჯერჯერობით აი სამნი ხართ და სა ჯერჯერობით გუდოების სანამ იქნება და რეგულაციებს ითვალისწინებს მაშინ ორდი უნდა დარჩე ჩოჩი აუკნა ქართული სიმღერა ისეთია რომ სამი აუცილებელია და ნელ-ნელა მე გამრავლ მიხარია ეს რომ აქტიურობთ და ეხლა ჩვენ და ბევრი ვისაუბრეთ არ დაიდარდოს ტიხარზე რომელიც ჩვენს ტალღაზე ჟღერს და ვინც არის ის მოდით გავაჟღეროთ მაშინ აკაპელაში ტიხარი ჩვენი ტალღის საპატივსაცემოდ რამდენი წლის შემდეგ გამოდის ანუ გამოდის 15 წლის შემდეგ უკვე ცოცხალი შესრულება კი ბატონო იმიტომ რომ 2006-ში თუ დამზადა რადიო უკვე 2 წლის იყო ეხლა 17-ის ხდება ანუ 15 წლის წინ შეიქმნა სწორედ ეს ტიხარი არ დაიდარდოსთვის ჭეშმარიტად ქართული ტალღისთვის და პირადად მე ფიქრობ რომ ნამდვილად გამორჩეული ტიხარია რომელიც ჟღერს დღემდე აქტიურად ჩვენს ეთერში Harda idardom Kargi iqo, madloba. და ახლა რაც შეეხება სიმღერას, რომელსაც ლაივში შევასრულებთ, ანუ პრემიერაზე შემდეგ ვისაუბრებთ, შემდეგ ჩართვაში, ახლა კი მითხარით სიმღერა ვედრება, რომელიც ჩვენმა მსმენელმა კარგად იცის, აი ისტორია რომ გავიხსენოთ ამ სიმღერის და ვის ეკუთვნის მუსიკა, ტექსტი, არანჟი, სტუდია. ახ როგორც წინათ აღნიშნე, ეს სიმღერა დაიწერა 99 წელს და 2002 წელს ჩაიწერა ცირასთან, ბზიშვილთან. ტექსტი ეკუთვნის გიორგი წურწუმიას, ხოლო მუსიკა მე თქვენს მოგვიწვის, იახ. და შემდეგ მოვასმენინეთ ეს სიმღერა არის ვედრება, არის
საგალობელი, ასე ვთქვათ და შემდეგ პატრიარქის ჩვენი უწმინდესის ლოცვა კურთხევით მუსიკას, ტექსტიც გვიკურთხა და ნაკურთხი სიმღერა ჩავწერეთ და ცირასაც ხშირად აქვს ეს ნათქვამი რომ ღმერთის წყალობით მაშინის პერიოდი იყო ჩაქრებოდა დენი, მოვიდოდა ჩაქრებოდა ეს სიმღერა ისე ჩავწერეთ დღენახევარი წერდი დენი არ წასულა საერთოდ და არა ახლა თვითონ ამბობს ხოლმე მართლა სასწაული იყო მაშინ მოვიკითხოთ ჩვენი ცირაკო არ ვიცი ხა რამდენად უსმენს აი დაიდოს რამდენად გვიყურებს მადლობა ჩვენს მსმენელს ვინც ჩვენთან ერთად არის მინდა შეგახსენოთ რომ ეს არ დაიდარდოა ეთერში რადიო დუეტი თაკოსთან ერთად გაიხარეთ ყველა წარმატებებს გისურვებთ თქვენ საქმიანობაშიო სულ ხალისიანებო საუკეთესოებო გულები არის ასევე თქვენი მისამართით გამოგზავნილი მოკლედ მადლობა რომ გარდა იმისა რომ გვისმენთ ასევე გვიყურებთ რაც შეეხება ახალ სიმღერას როგორი ისტორია აქვს ამ ახალ სიმღერას და სად ანუ ახალი ალბომისთვის შეიქმნა ხო ანუ იმ ახალი ტურნესთვის რომელიც იგეგმება სამომავლოდ ეს სიმღერა სადღაც შეიქმნა თვითონ დაიწერა 2012 წელს ამ სიმღერის ტექსტის ავტორი არის გიორგი კვანტრიშვილი ახალგაზრდა პოეტი ხოლო მუსიკის ავტორი მე გახლავართ და ესე იგი ძირითადად გიო იცი რა მაინტერესებს თქვენ შემოქმედებაში თქვენს რეპერტუარში ანუ ძირითადად სიმღერების ავტორი შენ ხარ ანუ მაინც თუ თქვათ არის კიდევ მე და გურამი ვისაც შეიძლება ანდოთ თქვენი შემოქმედება გურამი ლომინაძე გურამი ლომინაძის სიმღერებიც არის ჩვენს რეპერტუარში და ჩემიც და არის ერთობლივიც მაგრამ აი ახლა რაც არის ქორალი რასაც ასრულებ ანუ სიახლეები ახლა რაც იქნება უკვე ძირითადად ჩემი იქნება სამნი რასაც ვასრულებ ახლა უკვე ჩემი მუსიკა არის, მუსიკა ჩემია სულ ყველა. და ეს სიმღერა შეიქმნა მუხამბაზი შეიქმნა ამ პროექტისთვის, ქართული ზღაპარი. და ჩაიწერა უფრო სწორად და ამ სიმღერაზე დადგმულია ცეკვა თვითონ მხატრულად ცეკვა ანუ ეს არის შოუ წარმოდგენილი სიმღერას ანიცად ეს ცეკვა თლიანად ეს საათნახევრიანი პროექტი კონცერტი არის ქართული ცეკვით და სიმღერით ზღაპარი ქართული ამბის მოყოლა ქართული ამბის მოყოლა რა და ვინ იმუშავა ამ ყველაფერს ვინ შეფუთა მსგავსად ჩვენ თვითონ ყველაფერი თქვენ ნუ საქართველოს პრინციპში პროდიუსერიც ხარ ადამიანი პიარიც ხარ ყველაფერი გეხება ხო ბილეთესაც გვეყიდით ამ ყველაფერს სული ჩაუდგა ასე რომ შთაბერა რომ ჩაწერილიყო და რომ გამზადებულიყო და გაკეთებულიყო გიგა ტატანაშვილმა რომელიც საზღვარგარეთ არის და ელოდება სულ მოუთმელად როდის გაიხსნება და ალბათ პირველი კონცერტი იქ იქნება ხო სადაც არის ანუ საზღვარგარეთ. ჩაიწერა ზაზასთან, გოჩიტაშვილთან. ზაზა გოჩიტაშვილთან დამზადა ეს მთელი ალბომი, ეს პროექტი, ასე ვთქვათ, ხო? კი, ამ პროექტისთვის ვიმუშავებ ჩვენ ზაზა გოჩიტაშვილთან, მართლა ნიჭიერ ადამიანთან, ჩვენ ძლებია. ზაზა დატკბებოდა, ხო, თქვენი სიმღერით, იმიტომ რომ მე ახლა ეს ერთი ცოცხალი შესრულება მართლა დიდხანს გამყვება, ალბათ ლაშას დამეთახო, საოცარი იყო. აი, მართლა მიხარია, როცა რა ბედნიერია, ვფიქრობ ადამიანი, როცა მსგავსი ნიჭი უბოძა უფალმა, რომ აქვს საშუალება იმისა, რომ იმს ავსი, ასე ვთქვათ, შესრულება. აჩუქოს მსმენელს და ხალხს. და ჩაიწერა იანვარ თებერვალში. კოვიდამდე. 2020 წელს, კი? ხო. მზადდებოდა ყველაფერი. ესე იგი 2020 წელს თქვენს კარგ წელი იყო. კი, დაიწყო იდეალურად ყველაფერი და უკვე მარტში რო აქაც დაფიქსირდა და უკვე ჩვენ მაისში ორი კონცერტი უკვე მზად იყო იქ დარბაზებიც კი. სად რომელ ქვეყანაზე არის საუბარი თუ საიდუმლო არ არის? ეკატერინბურგში იყო ეს კონცერტი. დაგეგმილი იყო უკვე ყველაფერი გამზადებული 22 მაისს 20-ში და 22-ში უკვე კონცერტები იყო დაგეგმილი და ეს ყველაფერი გადაიდო არა უშავს გაჩერდა მაგრამ გადაიდო და ყველაფერი ჩვენი ფსიქოლოგიური და ფიზიკური გადართვა იყო ამ პროექტის გიორგი რამდენიანი პროგრამა არის ეს არის საათი და ნახევარი, საათი და 20 საათი, სადღაც საათი და 20. საათი ნახევარი, ანუ ეს არის სიმღერა და ცეკვა ერთად წარმოდგენილი, ხო? ცეკვა ერთად, ყველაფერი. აუ, რა მაგარია. და პროექტორზე კეთდება. კოსტუმირებული და ეს ყველაფერი, ხო? კოსტუმირებული, პროექტორზე კეთდება უკან მთელი კადრები და ნუ გაცოცხლება არის ყველა ნიუანსის ქართულის სიმღერა. კარგი და შემდეგ უკვე იბადება კითხვა. ჩვენ ახლა გარდა ემიგრანტებისა, არამედ საქართველოსიც ვისმენენ გვეყურებენ და ნუ ეს ყველაფერი გათვლილიყო თავისთავად გასვლით კონცერტებზე. აი საქართველოში თუ გეგმავთ, ანუ დასკვნითი გამართება თუ როგორ? საქართველოში ჩვენ სანამდე ეს კონცერტები დაიგეგმებოდა და დაგეგმილი ჰქონდა ძალიან ბევრი მიწევა ჰქონდა აქ თვითონ საქართველოში რაიონებშიც გასვლებზეც, აი შიგნით საქართველოში, მაგრამ ამ პანდემიის გამო მოგეხსენებათ
ყველაფერი შეჩერდა აქაც. ყველაზეს კოვიდი. არა მარტო თელსოფიოს მასშტაბით. ხო და ეს თვითონ ეს კონცერტი რო გარეთ უკვე შეიფუთებოდა ვიდეო, ყველაფერი უნდა გადაღებულიყო უკვე იქ ადგილზე უკვე ჩვეულებრივად ეს აი მოძრავებდა საქართველოსიც და მეორე საქართველოს გარეთაც. ესე იგი, გასკვითი კონცერტები იგეგმება საქართველოსიც იგეგმება, იმიტომ რომ რა დააშავეს ქართველებმა, ხო? ანუ ემიგრაციაში ფიქრობ ძალიან გაახარებთ თქვენი პროგრამა, თქვენი სტუმრობა, თუმცა აქაც არ უნდა დავჩაგროთ თქვენი მსმენელი. მინდა უთხრა თაკო ყველა ემიგრანტს, რომელიც აი ესე მართლა გვეხმარება ჩვენ, რომ აი ემიგრაციაში მყოფ ქართველებსაც მოვეფეროთ ჩვენ ქართველებს. აბა რა, ნიჭი არ უნდა დაიკარგოს. თან პლუს ამას, აი იქ იმ ხელას თქო ხდება, სადაც ჩვენ მივდივართ თვითონ ადგილობრივი მოსახლეობისგან, რომელ ქვეყანაში ჩავდივართ. ისე რომ სიმღერას გამოარჩევენ ხოლმე აი სხვადასხვა ქვეყნებში რო ჩადიხარ, ცოტა რთულია რომ თქვენ სიმღერებზე აყვეს ადამიანი ხო? ჩვენ სიმღერებს აი წლის ნოვატორულ პროექტში მე რო ახსენებ ფორტუნა 2017 წელს ჩვენ მივიღეთ პრიზი წლის ნოვატორული პროექტი და აი სადაც მივდივართ ჩვენ ყოველთვის პროგრამას ვიწყებთ ქართული ხალხური სიმღერა ქართული ხალხური სიმღერის ყველა კუთხის 2-3 სიმღერა უნდა ვიმღეროთ და შემდეგ ვერთვებით ჩვენი პროგრამა ჩვენი სიმღერები და უფრო მეტად შთაბეჭდილება ექნებოდა აი ეს ისაა თუ აი როგორ ხალხურიდან მეორე უკვე აი ამ ახალი აი ამ ახალი სინთეზური თა ისა და აი ყველა სიმღერას თითქოს ისე იჭერენო თავიანთი ღარანჟირებად შეკეთდებოდა ჩვენ ვცდილობდით რომ მიახლოვებული თანამედროვესთან მიახლოვებული აი და უკვე ყველა სიმღერასთან ჰქონდათ მაგრამ გამორჩეულად მაინც ვედრება გამორჩეულად ვედრება არის სიტყვები მაგრამ მაინც ცნობე რომ ეს სადაც უფრო მეტი ქართული ელემენტია, ის უფრო რაღაცნაირად მუხც აძლევს. ძალიან კარგი, მოკლედ ველით აი ამ ახალ საინტერესო პროექტს და ფაქტობრივად ამ ახალი პროექტიდან ვიგით პირველი, ანუ ერთ-ერთი სიმღერა დაპრემიერდება დღეს ჩვენს ეთერში. ხომ მასია სიმღერას ახალწოდებით მუხამბას და მე მინდა წარმატებები გისურვოთ. აბა ვნახოთ აქ რამოდენი SMS კიდევ ამოვიკითხოთ. წარმატებებს გისურვებთ თუ უამრავი წარმატება ამ არაჩვეულებრივ უნიჭერეს ბიჭოს. მადლობა რომ ქმნიან გემოვნებიან ხარისხიან მუსიკას. არაერთი პრემიერა მოგველოცოს თქვენთვისო. შემოგევლეთ თქვენ წარმატებები ძმე ბო გენასვალეთო მოკლედ სრულიად ერი გეფერებად და დღეს მართლაც ასეთი გამორჩეული ჯგუფი ქორალი იყო ჩემი გადაცემის სტუმარი და სანამ მუხამბას გავაჟღერებ და მადლობა კიდევ ერთხელ ჯგუფი ქორალი გიორგი მაღლაფერიძე პირველი ხმა კაკო კიკვაძე და ბანი რამას ტყეშელაშვილი მადლობა თქვენ და სანამ სიმღერას გავაჟღერებ და მოდით კიდევ ერთხელ ჩვენი ტიხარი წავიმღეროთ და შემდეგ დავაპრემიეროთ სიმღერა მორიგ სტუმრებთან ერთად სარეკლამო გოლი დასრულებისთანავე დაგიბრუნდებით არ დაიდართოთ.